დღეს გასწავლეთ როგორ მოვამზადოთ ქათმის გემრიელი და ჯანსაღი სოსისი სახლის პირობებში. 1 კილოგრამამდე ფილეს გავატარეთ ხორცაკებ მანქანაში. დავუმატეთ 1 სავსე ჩაისკოს მდოკს, მარილს კარგად, დაფქვილ ნიორს, პაპრიკას, სახამებელს, შავ წიწაკას და 200 მილიგრამ რძეს და კარგად ავურავთ ხელით. შეგიძლიათ დაამატოთ კიდევ მუსკატის კაკალი, დაფქული და ცხიმი. დაგჭირდება საკონდიტრო პარკი, მოვჭრეთ სასრულო ზომაზე, დავდებთ ჩვენს მასას და გადავახოთ. გვერდებს დაუტრიალებთ ისე, რომ მივიღოთ სოსისის ფორმა და ძაფით შეუკრავთ. ძალიან გემრიელი გამოდის, რაც თავარია ჯანსაღია და არ არის რთული მოსამზადებელი. თუ მოგეწონა ჩემი რეცეპტი, არ დაგავიწყდეს და ლაიქო და გამომიწერო. მადლობა.